Hey, მოგესალმებით მეგობრებო. ყველას დღეს მე ვთამაშობ Super Mega Tamash Fortnite-ს. Ну, მე ყველა მიცით, მაგრამ მაინც მე Super Mega ვერ დახი. მაგრამ GTA-ს კარგია. Ასე რომ, დღეს 1-2 ვითამაშებ ცოტა, 1-20 წუთიანი ვიდეო შეიძლება გამოვიდეს ესა. Და რავი, წინა ვიდეო ესა. წინა ვიდეოში არც ბევრი ნახვა ქონდას. 1 დისლაიქი ქონდა, იმიტომ რომ ცუდი ხარისხი იყო. Და ესეთი სკინი skin ma kai shekhet ai kho verdai nahot mara zalyan magar skin era kai imedi ekh amas dislikebi ar ekhnema imto tsina zalyan tsudi khars khit iqo gadagebuli da magito iqo etqoba magito khomra dislikebi tarqmebuli vara ekh ame tsavla kho am adgilze ხა ხა ცოტა და გადახვდები ხა დავაშვათ მოდი სახში ჯერ და სახში უფრო დაცული იქნები მე რო იყოს ასე რომ მოკლედ ესეთი რაღაც გადაწყვიტე რომ ყოველ დღე დავდო Fortnite-ის ვიდეოები მხოლოდ და ლაივსტრიმები ყოველ შაბათ-კვირას. თუ ყოველ დღე არ დაიდება Fortnite-ის ვიდეოები, არ ფიქრობ რომ ამე დავამთავრან რაღაცა, შეიძლება კვირაში 1-3 ჯერ დაიდოს, მაგრამ ეგ არაფერია, ხანდახან არ ვწელი ხოლმე. არავინ არ მოვიდა ახლა თუ როგორ არის. მაგრამ რაღაც არ მის. Absolutamente daram una ready. Oh, solo la gente, mara igual pería. Quería que te volviot. Da, modi, es que lo solt. Mara, este met que tiene este guiver, y modi, orión. Da, volví, cacho. Ah, no, otra vez, es cargillo. Es antes de. მედი არავინ არ არის და ახლა არ მიმალება რამე. იმიტომ რომ ეს სკინები ვისაც აქვს პროს გავს რა, მაგრამ მე ეგეთ პროა მაინც არ აღარ. ყველა ეგრე ფიქრობს, რა ვიცი, სკინები არა აქვს და სხვა სხვა სკინი იქ ხო? ყველა ფიქრობს, რომ ის პროა რა ის ვიღაც, მაგრამ არ არის ეგრე, დამჯერეთ ნამდვილად არ არის. აჰა, აქ ჩესტია. ოუ, რა მაგარი. აი ახლა ეს გადავთვალე თამაში. და წავით. Rounden is da iqara metkiti chagjagi au ra magari khoa kiqavi ki kham nakhot parkuri chot parkuri gavakitot za magari skinia miqors da aviqot khoa akis karga ga ekha sadavart da itset kai asini shigin tavart რო წავიდე შიფტიდან წამოვა და შემომიტევს ვიღაცას რომ მაინც საშიშია რომ აი ექ ხიდი გადავკვეთო აი ქრო არის. ასე რომ მოდი ესე წავალ. ოკეი ვიღაცა არის. ვაუ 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 ეს რა მაგარი იყო. ქი ვიღაცა იყო თქო აუ რა მაგარი კილ პატარათი გამარტყა კაი ახლა აქ რო გამარტყა ნახე ხო ვიძახდი ვიღაცა იქნება თქო ვერ წარმომე არ წარმომედგინა რა არ იქნებოდა არავინ კაი აქ რო გამარტყა ახლა შემიძლია დავლიო აი ენაც კარგი ჯიგარია იქ ქვემოთ ხო ვიყავი თუ არა ხო იქი ახლოს რომ ეხვალ უფრო მარტივია რომ დაომიზნო და თავიდან რომ უყურებდი რაღაცა პატეს რომ ხო გაუწია ხო მაუსი და ვერ გავიგე რა რა იყო მაინც მივედი მაინტერესებდა რა იყო რაღაც
კურდღელივით რაღაცა იყო და მე მგონა ეგ იყო ეგ. ხოდა სწორი იყავ. შემოწოს არავინ არ იყოს. თავარია. Чести როგორ არის? ასე იყოს ماشي. ასე გამო აი ეს ხელოთ. ესე საერთოდ გამო. აუ, ახლა საერთოდ გაფ. აუ, ჩემ. მე დიახ გამო. აი. ელიარი გვაქვს. აუ, კაი, კაი უკვე დამეყარა რა იმ ადგილმა. ხა ის იქ დაეშვა თუ აქედან მოვიდა დარწმუნებული არაო რა ხა მაგდენი არ ვიცი. თავარია ხა ვინ მე არ იყოს აქ და უცოდ არ მომკლას. აქ ხა ჩავემალებ რომ გავხედო ხალხი თუ იქნება. რო იქნება უესრო. არავინ არ არის გაეწავით რა. რა შემალებიეთ. ой град скай диди у меня опила их тварс ахо эхла ур цам даучები ცოტა ხანი და მე დაწავა ისო რა უნდა აჩენს რა უცნაური ადგილია რა აი ხმა კარავინა რა და აი დარწმუნდი ვარ არავინ არ არის დარწმუნებული ვარ არავინ არ იქნება ასე რომ ხაწავა ეს არის ეს რა სხვა და მინახა აი მართლა არაფერი არ ყოფილა ტყუილა ვიყავი ხლა ეს აი ხა მართლა წავით რა ora ვინმე იყო თუ მემეს ახლა არ გავდი მარა გაიწავეთ ამას დავლივ ხა კაი არ გამოჩნდა ხა იქით რომ წავიდა ამ და იმიტომ რომ ვიცი შიფტიდან ხალხი მითხოთ ყოველს აჰა აი აი ხო თქვი ჯანდება აი აი ეს მე ეს მე ძალიან მახვი აქ რომ მოდი ერთზე სადა ძალიან ძნელია ხოლმე მე რა დარწმუნებული ვარ იქიდან მე შეხა ვერ ვცხედავ თუ არა დაუშვებდი
საწოვია.